პოსტაზე. ჩართულია? მაგრამ ჩართული არა. კაი, დე. ეხა იღეთ ეგ და ის რომ თასე ოქროები ჩანდეს იქით ხარეს. ეგრე ნელა არის. ნახე. მშნულები თან საგან დანეცებლო. მათი which are days? კარგი სიტყვების მარაგის. კარგი სიტყვების გარე. კარგი სიტყვების მარაგის გარეშე ვერც მოისმენ, ვერც და დავიდა 30 დონის სერტიფიკატი და დავიწყე. ჩავაბარე დრონან საბაკალავრო პროგრამაზე, საბაკალავრო პროგრამაზე. მიხე. ეგრეთ აიქვეს. მას შემდეგ რაც აიწყებ, აი მას შემდეგ რაც აირჩევ შენთვის საინტერესოს, ვიდეოდან იცოდეთ ტედ. და მითუმეტეს არ დაიზუთხოთ, დაიზუთხოთ. უკაცო თვის სიტყვის წარმო. ორჯერ ჩემს ახალია სულიკო და ლებოს უნდა მიჯროს შვალე სკლეროზი მაქვს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ცოდნის შესასის ხორცებლად და მათი პერმანენტული ადგილის მოძებნა საერთაშორისო ინდუსტრიის ენის გამოცდებაზე. ჯობა, ჩემი სახელია სულიკო და იმედია ლამაზად ჩვენ ვარ. არის ჟურნალის წარმოება, რასაც მე ამ ჟურნალში წერე. აი ძირითადად რასაც მე ვაკეთებ ჩემ წერილს, წერილს უნდა გასაუმჯობეს რაიმე. მადლობა რომ მიყურეთ. მადლობა რომ მიყურეთ. და იმედია ეს სულიკო კადრი არ იყო.